მე ვარ ქეთევან ბერიძე, ილია უნელი, 2014-16 წლებში ვსწავლობდი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში სოციალური მუშაობის სამაგისტრო პროგრამაზე. უნივერსიტეტის დამთავრების დღიდან ვარ დასაქმებული სხვადასხვა მიმართულებით სოციალური მუშაობის სფეროში, თუმცა ჩემი პრაქტიკის დიდი ნაწილი დაკავშირებულია ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებთან. დაახლოებით 8 წელია ვმუშაობ ძალადობის მსხვერპლ ქალებთან და ბავშვებთან. კითხვაზე რა მომცა უნივერსიტეტმა მომცა ცოდნა, რომ მქონდეს შესაძლებლობა გავიგო იმ ადამიანების, რომლებიც ჩემთან მოდიან როგორც ძალადობის მსხვერპლები, ვიყო ემპათიური, მქონდეს ემოციური რესურსი, როგორც საკუთარი თავის გადაწვისგან გამკლავების, ასევე ამ ადამიანების გაძლიერების. ვფიქრობ, ეს ყველაფერი მომცა იმ ცოდნამ და გამოცდილებამ, რომელიც უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში მივიღე.